Broads in Atlanta, just to the lean the family. Credit cards and the scammers, hitting the licks in the van. Legacies, family, wait and see, look like a panda. Going out like a Montana, honey killers on their hands. ოპერატორი მკაცრად ითხოვს ნაშრომას. აუ დაგვეხა იმენა რა. კარგი ამინდი იყო, მოიღრუბლა. აკუმულატორმა გაჭედა, მანქანა ფუნქციონირება შეწყვიტა. ტესტ-დრაივი გადაგვედო. ედი არ გინდა? ხო და ეხლა ავდგეთ და ხინკალი ვჭამოთ მაგის. всё, მორჩა რა. ალბათ ხვალ თუ გაკეთდება აკუმულატორის მოგონება და მოჭრილი შემოგთავაზებთ ამ მანქანის ვიდეოს. თქვენ ვიდეოში ნახავთ ესე რა, ეხა ეს კადრია და მე უცებ აკუმულატორი შეცვლილი, ხოძზე ყოფილი და გაყრილი მაქვს ბოლომდე იმენა, მოკლედ რა. აი გადასვლა იქნება სავარაუდოდ. აუყარე. წინ ჩაბურული წინა საფარებინა და საერთოდ თითქმის არ ჩანს არაფერი. მას რაც შეეხება მაგნუმის ბოდიკი შიშების ეს მათ და გამონაბოლქვი სისტემა და შეფასება არის ესეთიო პრინციპში ტრასაზე რო გახვიდეთ და ჩვეულებრივი ტრასის რეჟიმით იაროთ, როგორც ისეთ ყველა ესეთ მანქანას როგორც ეს არის და AMG-ანი ისეთი ხმა აქვს რომ ტრასაზე ერთ ჩქარში დაიჭერეთ, გაწუხებს და ზუის და ამას რაც შეეხება, როცა ჩაადგავ საკავიფოდ გასიამოვნებს და წყნარი სიარული შემთხვევაში თითქმის არ გაწუხებს რა, აი ძალიან მომეწონა ეგ ფაქტორი. ამ ძრავს რაც შეეხება 4 და 5 ორი ტურბინით იძახიან რომ და არის შემთხვევები, როცა ძრავზე იმხელა დატვირთვა თავის გაბარიტების და წონის გამო რომ და იმდენი ცხენის ზალა ნიუტონ-მეტრი ასევე შეიძლება დროთა განმავლობაში თუ არასწორად შევინახავთ და მოუვლით ზეთის შეცვლას დავაგვიანებთ გაგრილების სისტემას არ მივხედავთ შეიძლება პირდაპირ პორშინის გაიხვიდოს და ყოფილა ეგეთი შემთხვევებიც და ამას უკლიან პრინციპში ამას ამძრავს ნაკლად მაგრამ რამდენად ხა ეგ ნაკლია თუ პატრონის დაუდევრობა ეგ მეორე საკითხია უკვე ეს XP-ატემს ასწრებს? ბიჭო XP-ატემს ვერა მაგრამ ეს კონკრეტულად რიჩად გაახდებს სტოქს დავით ეგრე იძახს რა ეს არის X5-ის კონკურენტი, ML-ის კონკურენტი შეიძლება რაღაცა მხრივ G-კლასაც შევადაროთ, მაგრამ ძალიან ნაკლებად ასევე Range Rover Sport-ის, Vogue-ისაც და მე გეტყვით ერთ რამეს ეს მანქანა არის 2006 წლიანი, ხო? რო აიღოთ 2006 წელს BMW უშვებდა მაქსიმუმ 4 და 8 IS ამ ძველ ზარაზე Range Rover-ი რას უშვებდა 2006 წელს უკვე მეგონი სპორტში და Vogue-ში 4 და 2 Supercharge იყო 390 ცხენის ზალა ჰქონდა ML-ს ყავდა ახალი გამოსული იყო 2006 წელს უკვე ახალი თაობის ML-ი და ჰქონდა მაქსიმუმ 5 და 0 ძრავი, არა, 5 და 0 არა, უკვე 6 და 3-ვე იყო 2006 წელს. და თუ ვაცდები იმ ML-ს 6 და 3 AMG-ს ახალ ძარას უკვე 100 ჰქონდა რამდენში 5 და 4-ში მე მგონი, იმიტომ რომ 5 წამში არა 5 და 2 და 5 და 4-მდე ზუსტად ეხა არ მაქვს. ანუ X5 ვერ უკაჩავს Porsche-ს Turbo S ML-ი ისე რა, ისიც სწორზე და ალბათ თუ ტრეკზე მივა საქმიან მოსახვევებზე ძალიან ჩაიჯვავს. ნუ Range Rover Sport და Vogue
წასული თემაა, იმიტომ რომ იმ ხელას იმძიმეა ორივე რომ აზრიც არ აქვს ამას შევადაროთ. მოკლედ ისი თქვა მინდა. იმ დროისთვის, როცა Porsche Cayenne Turbo S გამოვიდა, მას კონკურენტი არ ყავდა. დღეს ძალიან პოპულარულია ამ მანქანის გინება და მე ვისაც ხვდები არავის არ მოწონს მარტო ალბათ Cayenne-ის ფლობელებს თვითონ და სხვას არავის და ბევრმა ვერ გაიგო საერთოდ ეს მანქანა როგორია, რანაირია. თავიდან მეც დავჯექი ეს ძალიან ძიმე საჭე და ცოტა ძიმე ზოგადად მანქანა იგრძნობა, თუმცა ეს არის Porsche. როგორც კი ჩავთავთ სპორტ რეჟიმებს, აი ეგ არ არის სტაილინგს, ხოდაშორის არ აქვს ის ხილაკი რაც რესტაილინგს ჰქონდა, რომელიც ჩვენ გადავიღეთ. როცა ჩავთავთ ამ სპორტ რეჟიმებს, ამ დაკიდების სისტემას და კიდევ მანქანას დაწევთ ბოლომდე და დაიწყებთ ისე აგრესიულ სიაულს როგორც Porsche-ს შეეფერება, აი უკვე მან დაიჭერთ ამ მანქანის მუხამს რა. ვიტუმეტეს ახლა ამას უხენია 21-იანი Panamera-ს დისკები წარმოიდგინეთ. და ჩვეულებრივ ჩვენ გზებზე როცა მოძრაობთ, რა თქმა უნდა იგრძნობა ასე ვთქვათ, თითოეული კენჭი, ან ჭა, რომელზეც გადავდივართ და ცოტა ხისტი არის, მაგრამ არა ისეთი რომ გაგაღიზიანოთ და ვერ იაროთ. ამ მანქანით ყოველდღიურად შეიძლება იაროთ. უბრალოდ წყნარ რეჟიმში პრინციპში 18 ლიტრზე ნაკლებს არ ყავს. თან გაითვალისწინეთ რომ საწვავი ჭირდება აუცილებლად სუპერი 98, ეს თქვენი დამატებითი ხარჯი რეგულარს უბრალოდ თუ ჩაასხავთ მერე ძალიან კაი ჩიც დაიჭერთ, პრემიუმი გაჭირვებაში მარტო. და ამ მანქანაზე როგორც წინა ვიდეოში თქვი, ყველა წვეთადი დეტალი ძალიან ძვირი ღირს, ზეთი ძალიან ძვირი ღირს. ანტიფრიზი ბევრი ჭირდება, ზეთის ბევრი ჭირდება, გადაცემათა კოლოფშიც, რავშიც, ყველგან მოკლედ შენახვა ამ მანქანის არის ხარჯიანი. როგორც არის თუნდაც BMW-ს შენახვა, ასევე ხარჯიანი. Range Rover-ზე აღარ ვლაპარაკობ, 2006 წლიანი Range Rover-ი არის ძალიან დიდი თავის ტკივილი. Მოკლედ იმის თქმა მინდოდა რომ ეს მანქანა რა თქმა უნდა არის ხარჯიანი, ტვინის ბურღიც არის, თუ რამე გაუპუსტა და დაჭირდა ხელოსნის შოვნაც გაგიჭირდებათ ავტორიზირებული დილერის გარდა და იქაც თუ მიხვალთ თქვენ იცით რამდენსაც მოგთხოვენ. მოკლედ ეხა ესეთ რაღაცას ვიტყვი კიდე შეჯამების სახით რა. რამდენად იყიდება ეხა ეს მანქანა დაახლოებით 20-18 ხო? აი 20-18 რომ მქონდეს და მანდ მაინც მინდოდეს რომელიმე გერმანული ან ევროპული წარმოების crossover-ი ჯიპი ხო? და რა ჩვენ მეგობრები შესანიშნავი მოხოვის კუთხე. ხო და $20,000 რომ მქონდეს და მანდ მაინც ჯიპი მინდოდეს თან სპორტული, კარგი ხმიანი და გამომძრომი და მოკლედ რო იდგავს რა. შეიძლება მეყიდა რა. იმიტომ რომ X5M-ს უკვე ახალი თაობის ძარას ჩვენ ვერ ვიყიდით 20-ად. ML-ს 63-ს სულ რომ აჩუქონ მაინც არ ავიღებ, იმიტომ რომ კატასტროფაა და თუ გვეყოლება ეგ მანქანა თესზე, რატო არის კატასტროფა აგიხსნით. Range Rover-ებზე აღარ ვსაუბრობ, იმიტომ რომ დინამიკაში მოიკოჭლებენ და მართლობაში. მოკლედ ერთადერთი performance მანქანა გამოდის ეს. თუ ჯიპებზე მივდგებით, ხო? ვიყიდიდი, თუ მე რაც მეყოლებოდა ეს მანქანა ხშირად არ გაგუჭდებოდა და ტვინს არ გაბურღავდა და ბერფულს არ დამახარჯინებდა, საბოლოო ჯამში კმაყოფილი დავრჩებოდი და ვითხოვდი, რომ ძალიან მაგარი მანქანაა. მაგრამ თუ ყოველდღიურად ტვინს გაბურღავდა, როგორც იცის და შეუძლია, მაშინ ვითხოვდი, რომ მაგრამ მივქარე. დანარჩენი თქვენიან გარეშე და გამოთვალეთ და გათვალეთ რა. ეხლა მდგომარეობაში ეს მანქანა ამ მანქანას არაფერი არ უჭირს. შეგიძლიათ თავისუფლად ადგეთ და შეიძინოთ, მაგრამ 2006 წლიანი მანქანაა და გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემთ ხვალდაზე რა იქნება.
მიიღებ, ხო? მოკლედ ძვირფასო მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ Facebook გვერდი. ნახვამდის.